სიახლეები მომავალი წლიდან უკეთება და ჩვენი ქალაქის ცხოვრებაში, ჩვენ ქვეყნისა და ჩვენი ქალაქის ბიუჯეტში, როგორც მეწარმეს, როგორც ბიზნესმენს სოლიდური შენატანები აქვს და მოგეხსენებათ დღეს ეს ბიზნესმენის, ბიზნესმენი კაცის, მეწარმე კაცის საქმიანობის ერთ-ერთი განსაზღვრელია, დასაქმებული ყავს ფოთელები და ძალიან შორს მიმავალი და საინტერესო ბიზნეს გეგმები აქვს როგორც მეწარმეს. ბატონო იური, აღნიშნავ იმას, რომ ოცნებას ალტერნატივა არ ყავს. გამორიცხულია ოცნების ალტერნატივა. რაც შეეხება ირაკლის, რა თქმა უნდა, ყველა დეპუტატის, დეპუტატობის კანდიდატი, ვინც მონაწილეობას ღებულობს არჩევნებში, ღირსეული ფოთელები არიან. მაგრამ ამადგან გამორჩეულზე გამორჩეული არის ირაკლი ხახბუია. დაბრუნებულია, შემოგიოცნებიან დეპუტატობის კანდიდატი და ქალაქის მერი. აუ, ახლა გონელი და ვისისი გონელი კაკულია. ღმერთმა დანოცოს ეს ხალხი. მე დარწმუნებული ვარ, დღეს რომ დავიარე ჩემს ამ უშვენერეს ძველ ქალაქში, მომეწონა ბევრი რამე განეთებულია, შესანიშნავად გამოიყურება და უფრო მეტი გაკეთდება. დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი მეზობელი ირაკლი ხახუბი ამას პირნათლად გააგრძელებს იმ ტრადიციას და ფოთი კიდე ულამაზესი და უშვენერესი გახდება. იმ სისტემური რეფორმების ფონზე, რაც უკავშირდება ამ ქვეყანაში ინსტიტუციური დემოკრატიის განვითარებას, იმ რეფორმების ფონზე, რაც უკავშირდება თვითმმართველობის რეფორმის წარმართვას, თვითონ მიმაჩნია, რომ ირაკლი ხახუბია თავისი ღირებულებების, თავისი კარიერის, თავისი მისწრაფებების თვალსაზრისით არის ის კანდიდატი, რომელიც ხელშეუწყობს ამ რეფორმების გაგრძელებას. ხარც უჭერ, იმიტომ რომ ვიცნობ მის პროგრამას უპირველეს ყოვლისა და უპირველეს ყოვლისა ვიცნობ მის ოჯახს, მის მშობლებს და ჩემი მეგობრებისგან, ფოთელებისგან მომისმენია ის საქმიანობა, რომელსაც ის ეწევა და როგორ საქმიანობს, ესე იგი ზოგადად თავის სფეროში, ანუ იმ ბიზნესში, რომელი ბიზნესის მას აქვს და როგორც გულშემატკივარს თავისი ქალაქის. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, რომ მას დიდი გეგმები აქვს ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარების, ტურისტული პოტენციალის ამ რის შედეგად ტურისტული პოტენციალი ამაღლდება და ამის შედეგად მე მიმაჩნია, რომ ჩვენი ქალაქი ბოლოს და ბოლოს გაიღვიძებს.